გამარჯობა, ეთერშია ბიზნესი რუსთავი ორზე, მე ჟურნალისტი სოფო ხანაშვილი გრიგა ვარ. ბარის კურსის მერყეობამ ბინის პოტენციურ მყიდველებს სავარაუდოდ ყიდვის გადაწყვეტილებების გადავადების კენ უბიძგა. ასე ხსნის გალთენ თაგარტი უძრავი ქონების ბაზარზე მოთხოვნის შემცირებას საინვესტიციო ბანკის მონაცემებით მაისში წლიურად თბილისში ბინების გაყიდვის მაჩვენებელი თითქმის 8% თვიურჩრილში კი 0.7% შემცირდა. ტრანზაქციების რაოდენობის კლება, როგორც პირველად, ასევე მეორედ ბაზრებზე კვლევაში განმარტებულია, რომ ეს შემცირება გამოწვეული იყო მაისში დასვენების დღეების უხვიდა ასევე ქვეყანაში არსებული არასტაბილური გარემოთი. გალთენ თაგარტის სტაბილურობის შენარჩუნების შემთხვევაში ივნისიდან ბინების გაყიდვების თანდათანობით აღდგენას ელოდება. ჩამურად რომ შევხედოთ იანვარ-მაისში დედაქალაქში 16000-მდე ბინა გაიყიდა, ამ შემთხვევაში ტრანზაქციები მცირედით, თუმცა მაინც გაიზარდა ძირითადად პირველად ბაზარზე გაყიდვების მატების ხარჯზე. ყველაზე დიდი მოთხოვნა ამ პერიოდში დიდი ღომზე საბურთალოსა და სამგორის რაიონებზე იყო. უკვე სამი თვეა, რაც ლიბერტი მრებანკის პროდუქტი ტოპ კარდი და საცალო საკრედიტო პორტფელი შეიძინა. მიგრაციის პროცესი უკვე დასრულებულია. საინტერესოა, როგორ ინტეგრირდა პროდუქტი ლიბერტიში და როგორ სარგებლობენ მომხმარებლები ამ ტოპ კარდით, ამ პროდუქტით. ამ თემებზე ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებ. ჩვენი სტუმარია ლიბერტის სასესხო პროდუქტების დეპარტამენტის ხელმძღვანელი დათო სულუაშვილი. გამარჯობა დათო, მადლობა სტუმრობისთვის. დიდით მადლობა თქვენ. ჩვენ გვისაუბრია ამ პროდუქტის შესახებ. ეხლა უკვე რაღაც ეტაპი დასრულდა, მიგრაციის პროცესი დასრულებულია და რას ნიშნავს ეს იმ მომხმარებლებისთვის, რომლებიც ამ პროდუქტით სარგებლობენ? პირველ რიგში ვისარგებლებ ეთერით და მადლობას გადავხდი რევანკისა და ლიბერტი ბანკის ყველა იმ თანამშრომელს, რომელიც აი ამ ორითვის განმავლობაში თავდაუზოგავად შრომობდა იმისთვის, რომ ეს მიგრაციის პროცესი წარმატებით დასრულებულიყო. იმიტომ რომ თვითონ პროდუქტი ძალიან კომპლექსურია, წინაზეც ვახსენეთ, და იმაში ამ პროდუქტის შექმნისთვის რევანკს დაახლოებით 4 წელი დაჭირდა, შექმნისა და განვითარებისთვის, და ჩვენ მხოლოდ 2 თვე გვქონდა იმისთვის, რომ ეს პროდუქტი ერთ-ერთში დაგვეკოპირებინა ჩვენ ბანკში. რას ნიშნავს ეს მომხმარებლისთვის? ხო, პირველ რიგში მარტივად რო ვთქვა, არის ის, რომ რასაც აქამდე რევანკში აკეთებდნენ, იგივე რაღაცები შეუძლიათ რომ ლიბერტი ბანკში აკეთონ, თუმცა ამის უკან ბევრი სამუშაოები გაკეთდა და ვიტყვი მათთვის რა შეიცვალაოდნავ მაინც, ან რა დარჩა იგივე. პირველ რიგში ფილიალში ვიზიტის გარეშე ეს მომხმარებლები დავარეგისტრირეთ ჩვენს მომხმარებლებად და ანგარიშები გაუხსენეთ სასხო, ან ესე რა ვთქვათ, მომსახური ანგარიშები ამ კრედიტებისთვის. რამდენი ასეთი დათო? 48000-მდე დაახლოებით, თუმცა სანამ ჩვენთან მიგრაცია დასრულდა, იქამდე გარკვეულმა ნაწილმა ბუნებრივად, რაც ისედაც იფარებოდა და ასე რა ვთქვათ, აუქმებდა ამ ტოპ კარტს, ეს რაოდენობა ჩააკლდა დაახლოებით 3000-მდე მომხმარებელი ამ სამი თვის შუალში, სანამ ჩვენთან გადმოვიდა. ნუ დაახლოებით 44000 მომხმარებელი გადმოვიდა ჩვენთან. ხო, მათთვის ესე იგი გავაკეთეთ რა, რომ შევქმნით ესე რა ვთქვა, ინტერნეტ და მობაილ ბანკში განაცხადების შევსების ფუნქციონალი, იმიტომ რომ მაინც ურჩევნიათ, რომ დისტანციურად შეძლონ განაცხადების შევსება და არ მოუწიოთ ფილიალში მოსვლა. მეორე, მათთვის გავაკეთეთ ლენდინგ პეიჯი liberty.credit.lg ესე რა ვთქვა, ვებსაიტი, სადაც შევლენ და ასევე მარტივად შეძლებენ, რომ განაცხადი დააინიცირონ. აქვე გავაკეთეთ მერჩანტე ჩვენი პარტნიორი კომპანიების ჩამონათვალი ვიზუალიზაცია და სააქციო შეთავაზებები, სადაც შეძლებენ, რომ ამ liberty.credit-ზე შევიდნენ და მარტივად დაამოწმონ. ესე რა ვთქვათ, სადრა შეთავაზება გვაქვს. მათთვის გავაკეთეთ ასევე უნიკალურ პროდუქტს ვეძახით, იმიტომ რომ ჯერ ბაზარზე არც ერთ ბანკს არ აქვს, ეს არის ციფრული ტოპ კარდი და არ უწევთ ფიზიკურად ამომხმარებლებს ფილიალში მოსვლა და ესე რა ვთქვათ, ფიზიკური ბარათების აღება. დავიპარტნიორეთ 450-მდე კომპანია, რომელიც თავისთავში 3000-მდე ობიექტს აერთიანებს და რებანკს ოდნავ მეტი ქონდა, თუმცა პირველ ორ თვეში 450-ით საკმაოდ დიდი მიღწევა, იმიტომ რომ ძირითადი ტრანზაქციები და ბრუნვები სწორედ ამ პარტნიორებთან მოდიოდა და დაახლოებით ცირებრუნვიან კომპანიებზე ჯერ აქცენტი არ გავაკეთეთ, იმიტომ რომ პირველ ორ თვეში არ გვინდოდა რომ რაიმე კუთხით გაუარესებულიყო მათთვის მომსახურება, თუმცა ვაგრძელებ და ორ თვეში 450. არა, რა თქმა უნდა, მიყვებით ეხლა რომ პირველ ორ თვეში 450 ობიექტთან კომპანიასთან შევძელებთ ხელშეკრულების გაფორმება, თუმცა რა თქმა უნდა, მაგას გავაგრძელებ და გეგმაში რებანკთან მიმართებაში კიდევ უფრო მეტის მეტ კომპანიასთან დაპარტნიორობას ვაპირებთ. ამ და მოკლედ ბევრი უკან სამუშაოების შემდეგ შევძელეთ ის, რომ ორი თვის თავზე ტოპ კარდი დავამიგრირეთ და ერთი თვის თავზე უკვე დავიწყებთ უკვე აქტიურ შეთავაზებებს, იმიტომ რომ პირველი ერთი თვე გვინდოდა რომ დაკვირვების რეჟიმში ყოფილიყავით. ესე რა ვთქვათ, რაიმე ტექნიკური ხარვეზი რომ არ გაყარვოდა, იმიტომ რომ IT-ში ესე რა ვთქვათ, მოსული ამბავია რომ დეველოპმენტის შემდეგ რაღაცები ესე რა ვთქვათ, შეცდომები გაიპაროს. თუმცა პირველი ერთი თვე დავტესტეთ, ბოდიში ყველაფერი კარგად მუშაობს და
Ai uco ertit vi stauze da uitzcat acțiuni. Pirueli acțiuni s-au atașat jos. Cușin gaușuit, elit electronicșe, tormetuze gădenațile vis funcționale ce urtet, da elit electronic s-a iertat, beursua compania asta nu cum imi dinare mola pare că vi se jim și uarta, am si ahlev și uzle tolcuri martiva, taim Liberty Credit Sides, partenerul companiei, ce am un atoar și uron, beuris cu tormetuane și etauze vis da vom atâta. Da, to mi-au să văd kit hotrom, am cu razeții sau bretes, nici nu sunt mesrom, am top cardis, am producte, sunt plobeli, adamia nebi. Gahatnen უკვე ლიბერტის სრულ ყოფილი მომხმარებლები და კლიენტები ასე რომ ვთქვათ ხო გარდა ტოპკარდის სარგებლობისა ვთქვათ მათთვის აი რა შეთავაზებები იხსნება ან ტოპკარდის მფლობელობა ნიშნავს თუ არა მათთვის რომ რაღაც სხვა პროდუქტებზე წვდომა კიდევ უფრო გაუმარტივდებათ კი ბატონო რა თქმა უნდა როგორც კი მომხმარებელი ჩვენთან ესე რომ ვთქვათ სისტემაში რეგისტრირდება მომხმარებლად ჩვენ უკვე ვიწყებთ მათზე საუკეთესო შეთავაზებას ესე რომ ვთქვათ ჩვენთან უკან არის რაღაცა კამპანია სადაც მომხმარებლებზე საუკეთესო შეთავაზებები რაც შეგვიძლია რომ გავაკეთოთ გენერირდება ინდივიდუალურად კლიენტის ჭრილში ამ შეთავაზებების რამოდენიმე გზა არსებობს ერთი რომ ინტერნეტ და mobile bank-ში ამოუვარდეს ეს შეტყობინება და მეორე ჩვენი call center-ის გამავალი ოპერატორების მხრიდან მოხდეს მათზე შეთავაზების გაკეთება ადამიანები რომლებიც ჩვენთან უკვე მომხმარებლებად რეგისტრირებული არიან და ასარგებლობენ რაიმე ტიპის საკრედიტო პროდუქტით ერთი რომ მათზე შეგვიძლია უკვე რაღაცა მონაცემები გადავამოწმოთ და შეთავაზებები გავუკეთოთ და მეორე რომლებიც თავიანთი სურვილით ინტერნეტ და mobile bank-ში გვიცხადებენ სურვილს რომ თქვენ გაქვთ უფლება რომ ჩემი მონაცემები დაამუშავოთ და შემდგომი შეთავაზებები გამიკეთოთ თუ ასეთ სურვილს გამოხატავს მომხმარებელი და გვიფიქსირებს რომ თქვენგან მივიღებ შეთავაზებებს რა თქმა უნდა იქნება ეს საკრედიტო ბარათი სტანდარტული იქნება ეს არაუზრუნველყოფილი სამომხმარებლო სესხი თუ ასე შემდეგ რა თქმა უნდა ინტერნეტ და mobile bank-ში ეს შეთავაზებები აქტიურია და უარდება თუ არა ჩვენი call center-ის გამავალი ოპერატორი ურეკავს და შეთავაზებებს უკეთებს რა თქმა უნდა ეს ტოპკარდის ესე რომ ვთქვათ ფლობელები უკვე მოხდნენ ამ ბაზაში და გარკვეულ რაოდენობაზე რომლებსაც ეს თანხმობა მათგან გვაქვს უკვე შეთავაზებები განხორციელდა ანუ სარგებლობა ყველა იმ სერვისით რაც ბანკს გააჩნია ყველა სერვისით ჯერჯერობით სერვისებით რა თქმა უნდა შეუძლიათ სარგებლობა მე უფრო საკრედიტო პროდუქტებზე გიპასუხოთ იმიტომ რომ სერვისები რა თქმა უნდა მათთვის ყველაფერი ხელმისაწვდომია ვისაც ინტერნეტ და mobile ბანკი არ აქვს აქვე ვიტყვი რომ მარტივად ფილიალში მისვლის გარეშე შეუძლიათ რომ პირდაპირ ჩამოტვირთონ და გაიაქტიურონ ვინ ჩვენთან რეგისტრირებულია და ანგარიში აქვს ვისაც არა უბრალოდ ბიომეტრიის გავლა უწევს და ესეც შეუძლიათ ფილიალში მოსვლის გარეშე თუმცა ოდნავ რთული პროცედურა თუმცა ამ ტოპკარდის მომხმარებლებს ძალიან მარტივად შეუძლიათ ესე რომ ვთქვათ ინტერნეტ ბანკი გაიაქტიურონ და სტატისტიკისთვის ვიტყვი რომ ინტერნეტ ბანკი ძალიან ბევრმა გაიაქტიურა როგორც საქართველოს ასევე საზღვარგარეთ ჩვენი დახმარების გარეშე და იქიდან 8000-მა ადამიანმა ციფრული ტოპკარდი გაიაქტიურა ასევე ჩვენი დახმარების გარეშე მხოლოდ ერთი SMS-ი ქონდა გაგზავნული საინფორმაციოდ რომ შეეძლოთ რომ გაიაქტიურებინათ ამიტომ ეს ციფრული ტოპკარდის გააქტიურებაც მხოლოდ რამოდენიმე კლიკს საჭიროებს ესე რომ ვთქვათ ინტერნეტ ბანკში შესვლისთანავე შეტყობინების ბანერი უვარდება შეთავაზებების ფანჯარაში და სულ რამოდენიმე წამიანი პროცედურა რომ გაიაქტიუროს ამიტომ საკრედიტო პროდუქტების იქით ნებისმიერ სხვა სერვისი მათთვის რა თქმა უნდა ხელმისაწვდომია. საკრედიტო პროდუქტებზე როგორც აღნიშნე, მათგან თანხმობა გჭირდება, რომელიც ასევე ინტერნეტ და mobile banking-დან შეუძლია გააკეთონ და რა თქმა უნდა, მე გავაქტიურდებით მათთან შეთავაზებებში. დათო ამ ორიცვის სამიცვის განმავლობაში, ვთქვათ, ახალი მომხმარებლები თუ მიიღეთ, თუ ძირითადად მაინც ტოპკარდის მომხმარებებს გულისხმობთ, თქვენ ახლა 8000 ახსენეთ, რომლებმაც ციფრულად ჩამოტვირთეს და გააქტიურეს ეს პროდუქტი, ანუ რამდენია სტატისტიკურად ახალი მომხმარებელი და რამდენად მარტივია ეს პროცედურა, რომელთა შეუძლიათ რომ ამ პროდუქტის მომხმარებლები გახდნენ. გეტყვით, პირველი ორი თვის განმავლობაში, სანამ მიგრაცია დასრულდებოდა, იქამდე ზუსტად ეს მიგრაციამდე ეს პირველი ორი თვე იყო სამუშაოები, როცა თვითონ პროდუქტი უნდა გაჩენილიყო ჩვენთან სასისხლო მოდულში, იმიტომ რომ დამიგრირდეს, ნიშნავს რომ უკან ეს პროდუქტი უნდა დახვდეს სისტემურად. ამიტომ პირველი ორი თვის განმავლობაში ჩვენთან მომხმარებელი ვერ შეძლებდა ვერანაირად ამ ტოპკარდის აღებას. თუმცა 20 მაისიდან, როცა უკვე მიგრაცია დასრულდა და შესაბამისად მომხმარებლებს შეუძლოთ რომ შეეძლოთ რომ უკვე გამოიყენებინათ ეს ბარათები 20 მაისის შემდეგ უკვე დაიწყეთ ახალი ტოპკარდების გაცემა. ეს შესაძლებელია როგორც ფიზიკურ არხში, ლიბერტის ნებისმიერ სერვისენტში. ისე დამატებით კიდე ორი კვირის დაგვიანებთ, ანუ დღეიდან ორი კვირის უკან დავამატეთ ესე რომ თქვა ძველი გაგებით განოდების მენეჯერებს, ასაც ვეძახდით პარტნიორ ობიექტებში, მერჩანტებთან, მათანაც შეუძლოთ განაცხადის შევსება. რა თქმა უნდა, ლიბერტი კრედიტზე, რაც ახსენენ ლიბერტი კრედიტზე, იქიდანაც შეუძლოთ განაცხადის შევსება დისტანციურად და ინტერნეტ და mobile banking-დან. ამიტომ ყველა არხი ესე რომ დღეა მათთვის ვისაც სურს რომ აიღოს. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და ველოდებით ახალ შედეგებს და ახალ სტატისტიკას. ჩვენი სტუმარი იყო ლიბერტის სასესხო პროდუქტების დეპარტამენტის ხელმძღვანელი დათო სულუაშვილი.
Georgian Productsi atitlisas aubilio tarikhdan dakavshirebit karxnis territoriaze miqeba gaimarta ghonizdebas kartveli da utsqveli partnerebi ekonomikis ministri da finansuri sektoris tsarmomadgelebi daisnen. Saubilio tarikhdan dakavshirebit kompaniis tanamshromlebi daajildobebs da aseve stumreb shesatsrebuba khondat spetsialurad am dghistvis shekhneli filmi Georgian Productsis miqsevebis 10 tseli enakhat. Georgian Productsi shinaurtsqvelobis avejis tsarmobeli kompaniia, romelits produktsiis 10 met sakheobas ამზადებს ეკოლოგიურად სუფთა სერტიფიცირებული ნედლეულით. კომპანიის მიერ დამზადებული შინაური ცხოველების ავეჯი უკვე 10 წელია ექსპორტზე ევროკავშირის ქვეყნებსა და შეერთებულ შტატებში გადის. საწარმოში 550-ზე მეტი ადამიანია დასაქმებული. Ეს არის საწარმო ჯეოპი, რომელიც აწარმოებს საქართველოს ქვეყნის ბაზარში შეიქმნა და საწარმო სრულად ორიენტირებულია ევროპის ბაზარზე, ძალიან უნიკალური ცხოველთა ავეჯის წარმოებას და გადარჩენის რეალიზებას. საწარმო წლიდან წლამდე იზრდება და თანამედროვე ტექნოლოგიებით არის აღჭურვილი, ვითარდება პრესის 500 მეტ ადამიანს ასაკუთრებს და საწარმოს გეგმაში აქვს, რომ მნიშვნელოვნად გაზარდოს წარმოების პოტენციალი. ჩვენ საწარმოებს საქართველოს ფარგლებში ამ ასეთი ტიპის წარმოებას ხელშეუწყობთ და ესეთი ტიპის წარმოებები გვაწვევს საშუალებას იმისა, რომ ქვეყანაში შეიქმნას სამრეწველო პოტენციალი, საექსპორტო პოტენციალი და სულ დავითვისოთ ის უპირატესობები, რასაც იგივე ევროპასთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ჰქვია, იმიტომ რომ ზუსტად ეს საწარმო სააგებლოს ამ შეღავათით. ეს პროდუქტი უკვე დამკვიდრდა, არის ბრენდი, ასე ვთქვათ, და ვართ წარმოდგენილი მთელი ევროპის მასშტაბით. ასევე გავედით ამერიკაში. მადლობთ აი ამ ხალხს, ამ პარტნიორებს, ასევე ეკონომიკის სამინისტროს, საწარმოეს საქართველოს, რომელთანაც ერთად ავიდგით ფეხი, ასოცირების ხელშეკრულების თანავე დავარსდით. ახლა კი ჩვენს ეთერში ენერგეტიკის რუბრიკის დროა. რუბრიკის ფარგლებში დღეს ვისაუბრებთ საქართველოს ენერგეტიკის გამოფენასა და ფორუმზე, რომელიც 4 ივლისს თბილისში საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში გამართება გრედას და ინვესტინ ნეტვორკის ორგანიზებით. გამოფენას ორი ამოცანა აქვს, ის ერთის მხრივ ხელშეუწყობს ადგილობრივ და საერთაშორისო ორგანიზაციებს შორის ბიზნეს ურთიერთობის გაღრმავებას, მეორეს მხრივ კი იქნება პლატფორმა ახალი პროდუქტების თუ პროექტების ცნობადობის გასაზრდელად. საერთაშორისო ფორუმი ორი დღის განმავლობაში ბაშის შეკრებს სექტორის ყველა წარმომადგენელს საქართველოდან და პარტნიორებს სხვადასხვა ქვეყნიდან და უფრო მეც, როგორც გამოფენის, ასევე ფორუმის შესახებ, ჩვენი სტუმრები მოგვიყვებიან. ჩვენი სტუმრები არიან გრედას აღმასრულებელი დირექტორი მაია მელიქიძე, გამარჯობა მაია, და ასევე ექსპო ჯორჯიას დირექტორი რესან ქიქავა, რომელიც ასევე ჩაგვერთვება გადაცემაში. მოგესალმებით და დიდი მადლობა სტუმრობისთვის. დილამშვიდობის ასოფო, მოგესალმებით, მეც მივესალმები თქვენს მაყურებელს და უღრმესი მადლობა ამ შესაძლებლობის მოცემისთვის. საინტერესოა, პირველად იმართება ამ ფორმატში, როგორც ვიცით, გამოფენა და ფორუმი ერთად. რა თემები იქნება ფორუმის? გავმიჩნდოთ ერთმანეთისგან ფორუმის ძირითადი აქცენტი, რაზეც გამახვილდება და რატომ შეირჩა ეს თემატიკა, რაც შეირჩა. საქართველოს შეიძლება ითქვას, ენერგეტიკას აქვს კრიტიკულად მნიშვნელოვანი როლი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის და ნამდვილად გახლავთ ხერხემალი. ის გამოწვევები თუ შესაძლებლობები, რომელიც ამ სექტორს გააჩნია, ეს იყო მთავარი мотиваცია. რეალურად უნდა აღნიშნო, რომ ექსპო ჯორჯიიდან წამოვიდა ეს ინიციატივა და შემდეგ უკვე ჩვენ გრედა ინვესტი ნეტვორკი შეუერთდით და აი ამ სამკუთხედმა ვიმუშავეთ და ბოლო საბოლოო ჯამში მივედით იმ შედეგამდე, რაც გახლავთ 85 ივლისს უნიკალური შესაძლებლობა და შანსი ენერგეტიკის სექტორის წარმომადგენლებისთვის, როგორც ადგილობრივი ინვესტორებისთვის, ასევე საერთაშორისო და უცხოელი ინვესტორებისთვის გამოიყენონ შესაძლებლობა. ნახეთ, სოფო როგორ არის, აქ იქნებიან როგორც სახელმწიფო სექტორის წარმომადგენლები, ამასთანავე კერძო სექტორის წარმომადგენლები და საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტის წარმომადგენლები. ჩვენ ისე გვაქვს დაყოფილი ფორუმი და თემატიკა პანელების მიხედვით, როდესაც იქნება შესაძლებლობა იმისა, რომ ჰიდროენერგეტიკის წარმომადგენლები, მზის ელექტროენერგიის მწარმოებლები, ამასთანავე ქარის ელექტროენერგიის მწარმოებლები, საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტები ერთი კოლგის ქვეშ დავსხდებით და ვისაუბრებთ არა მარტო შესაძლებლობებზე, არამედ შეიძლება ითქვას იმ გამოწვევებზე. ერთი არას აკეთებს თქვა სახელმწიფო და როგორ თავაზობს და რა ტიპის მექანიზმებს თავაზობს იმისათვის, რომ ენერგოსექტორი განვითარდეს და მეორეა ამ ყველაფერზე როგორ რეაგირებს შეიძლება ითქვას კერძო
სექტორის წარმომადგენლები. Სად არის შესაძლებლობა და სად არის ჩავარდნა? საქართველო არის კორიდორი, ამაზე შევთანხმდეთ, არის ენერგეტიკული ჰაბი, მისი გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე რესურსული თვალსაზრისით უზარმაზარი პოტენციალი გააჩნია. ჩვენ გვაქვს ჩვენი ჰიდროენერგეტიკული რესურსების 22% ათვისებული. 1.7 გვაქვს ქარის მიმართულებით. მზის მიმართულებით სულ ნეტო აღრიცხვიდან გამომდინარე 70 მეგავატის ნაწილში ვართ გაჩერებული. ამიტომ უფრო მეტი გვჭირდება. მითუმეტეს, როდესაც 2030 წელს უკვე შავი ზღვის წყალქვეშა კაბელი გაეშვება, შეიძლება ითქვას, თურქეთი ყავს, რომელსაც მუდმივ რეჟიმში ჭირდება ელექტროენერგია. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, რამდენად დიდია მოთხოვნა სომხი, შეიძლება ითქვას, ინვესტორების მხრიდან და ძალიან დიდი აქვთ სურვილი, რომ დაესწრონ ფორუმს და უკვე იწყება ექსპორტი სომხეთშიც კი. ამიტომ აი ეს შესაძლებლობა, რაც არის ენერგეტიკული ჰაბი და ჩვენი ქვეყნის შეიძლება ითქვას შანსი იყოს ეს ეგრეთ წოდებული დერეფანი, არ უნდა გავუშვათ ხელიდან და კიდევ უფრო მეტი უნდა გავაკეთოთ სოფო იმისათვის, რომ გენერაციის ობიექტები გავამრავალფეროთ და რაოდენობრივათაც გავზარდოთ ჩვენს ქვეყანაში. სწორედ ამას ემსახურება ფორუმი და ყველა ის თემატიკა, რომელიც კრიტიკული არის დღეს ინვესტორებისთვის, სახელმწიფოსთვის და ამასთანავე შეიძლება ითქვას საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტებისთვის, განხილული იქნება. ეს არ იქნება მხოლოდ და მხოლოდ სპიჩები, ეს იქნება სამუშაო რეჟიმი ყველასთვის. აუცილებლად დაუბრუნდებით ამ სამუშაო რეჟიმს და აი რა შედეგებს ელოდებით, გამოცდილება რას აჩვენებს, მანამდე ბატონ რესანთან მინდა გადავიდე და ვკითხო, ვთქვათ, ფორუმს, აი თავისი მიზნებით, თავისი მოცანებით, რაზეც ქალბატონმა მაია მეხლაფსლადი საუბრა და ძალიან საინტერესოდ, როგორ შეავსებს ის გამოფენა, რომელიც ასევე პარალელურ რეჟიმში გამართება, ანუ რა იქნება მისი ძირითადი ხაზი და მისი მიზანიც. დიდი მადლობა სოფო, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მოგახსენებთ, რატო გადავწყვიტეთ, რომ ესეთი პროდუქტი, ესეთი პლატფორმა შეგვექვნა ზოგადად. ეს არის ორი ძირითადი ნაწილი. ერთი არის სახელმწიფო დონეზე, ჩვენ ხედავთ, რომ მოთხოვნა იზრდება, ყოველწლიურის დაგვა სადღაც 5%-იანი მოხმარების კუთხით, ანუ ბოლო 10 წელიწადში 50%-ით გაიზარდა მოხმარება და მეორე მხრივ ხედავთ, რომ ვერ ეწევა წარმოება ამ მოხმარებას. ჩვენ გვაქვს დღეს რესურსი, რომ სადღაც 5-ჯერ გავზარდოთ ჰიდროენერგეტიკის მიმართულება, წარმოება, ასევე სადღაც 50-ჯერ შეგვიძლია გავზარდოთ ქარის ენერგიის წარმოება, ასევე ულევი რესურსი არის მზის ენერგიის მიმართულებით, ანუ სახელმწიფო დონეზე, ვთქვათ, თვითონ ქვეყნის დონეზე ეს სურათი არის და ამ მხრივ, ვთქვათ, არის მხარდაჭერა მივიღეთ ჩვენ ეკონომიკის სამინისტროდან, როგორც კი გავაჟღერეთ ეს თემა ამ პლატფორმის შესახებ და მინდა მადლობა მათ გადაუხადო და მადლობა გადაუხადო ასევე ენერგეტიკის განვითარების ფონდს, რომელსაც ესმის ეს მნიშვნელობა და მხარდაჭერა აღვიქვა. და მეორე ნაწილი ჩვენი არის უკვე გამოფენის ნაწილი, ვთქვათ, კონკრეტულად გამოფენა, როგორც ცალკე პროდუქტი, ასე ვთქვათ, სადაც ფაქტიურად არ არსებობს დღეს არგუმენტი ბიზნესისთვის, რატო არ უნდა გადავიდეს ის მზის ენერგიის გამომუშავებაზე. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, მომხმარებელი, ჩვეულებრივი მომხმარებელი, სავარაუდოდ, ხა, ევროკავშირის ციფრებია 30%, ჩვენთან ეკონომიკა ნაკრებად არის განვითარებული, შესაბამისად, თქვათ, ნახევარია. მეორე ნახევარი ეს არის ბიზნესი, რომელიც მოიხმარს ელექტროენერგიას და დღეს უკვე ამ ახალი ტექნოლოგიური განვითარება მოგცა იმის შესაძლებლობა, რომ მზის ენერგია ნამდვილად გახდეს ძალიან კარგი ალტერნატივა იმისთვის, რომ მივიღოთ სასურველი ეკონომიკური ეფექტი, როგორც ბიზნესმა. ამიტომ მოუწოდებ ბიზნესს, რომ მოუვიდეს, ნახოს გამოფენა და ნახოს ის ძალიან საინტერესო კომპანიები, რომლებიც იღებენ გამოფენაში მონაწილეობას. ფორუმის ნაწილს შეეხება ასევე ჩვენი იდეა იყო იმ კუთხით, რომ ეს ახალი კაბელი, რაც ახსენა მაია, რაც არის უმნიშვნელოვანესი, ეს 1200 კილომეტრიანი კაბელი, რომელიც პირდაპირ დაგვაკავშირებს ევროპასთან. ეს არის პირველი შემთხვევა ფაქტიურად, როდესაც ენერგომატარებლები ჩვენ პირდაპირ უკავშირდებით ევროპას. როგორც მოგეხსენებათ, არსებული გაზის და ნავთობის შემთხვევაში ეს არის თურქეთის გავლით, ამ შემთხვევაში უკვე რუმინეთს უკავშირდებით პირდაპირ ევროპულ ქვეყანას და შესაბამისად, ვთქვათ, რუმინეთში ის ფორუმი, რომელიც ტარდებოდა Black Sea Energy Week-ი, იმის გაგრძელება არის ჩვენი ფორუმი, რომელიც ჩატარდება თბილისში და ფიქრობთ, რომ ამ მხრივ არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს პლატფორმა მთლიანად, რომელიც ერთად პარტნიორებმა ჩვენ შევქმენით და ამიტომ მოუწოდებ ყველას, რომ მოხვიდეთ, მიიღოთ ამაში მონაწილეობა. ეს, როგორც მარია მახსენა, ეს არის
თავარი მოქმედი პირები აქვს, ასე ვთქვათ, თავარი აქტორები ამ ინდუსტრიის ყველანი იქნებიან წარმოდგენილი. ეს არის სახელმწიფო, ეს არის კერძო სექტორი, ეს არის ფინანსური ინსტიტუტები, ეს არის დონორები და ჩვენ ვაძლევთ მათ შესაძლებლობას, რომ ერთმანეთს დაელაპარაკონ, კიდე ერთხელ განიხილონ, კიდე ერთხელ გავზარდოთ აქტუალობა და გავზარდოთ ასევე ცნობიერება ამ კუთხით მათ შორის სამოქალაქო დონეზეც, იმიტომ რომ ჩვენი რესურსებიდან გამომდინარე, მხოლოდ სამი ელექტროსადგურის, ჰიდროელექტროსადგურის განვითარება, რაც არის ნესკრა, ნამახვანი და ხუდონი, მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ ფაქტიურად იგივე ენერგოწარმოება ქონდეს, რაც ვთქვათ ენგურჰესის შემთხვევაში. ანუ ეს ფაქტიურად სრულად აღმოფხვრის ჩვენ საჭიროებას, ასეულობით მილიონს ვიხდით ახლა იმპორტში ელექტროენერგიის, როგორც მოგეხსენებათ, და ამავე დროს მოგცემს სადღაც 1500 მეგავატს იმისთვის, რომ გავაკეთოთ ელექტროენერგიის ექსპორტი, რაც უმნიშვნელოვანესი იქნება, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი ეკონომიკისთვის. ძალიან დიდი მადლობა, მაია, ისევ თქვენთან უნდა გადმოვიდე, ბატონ მარესანმა ბევრი ისაუბრა მასშტაბზე, ანუ და იმ შემადგენლობაზე, ვინც დაესწრება და ვინც მიიღებს მონაწილეობას. ესე არ ჩამოუთვლია, მაგრამ მინიშნებები გააკეთა, რომ ძალიან ბევრი მხარე იქნება წარმოდგენილი, როგორც ფორუმზე, ასევე გამოფენაზე და მოუწოდა კიდეც სხვებს. რამდენი კომპანია ამ დროს უკვე რეგისტრირებული, გაქვთ თუ არა თქვენ მონაცემები და გრძელდება თუ არა ეს რეგისტრაცია და ვინ არიან ის მონაწილეები? და აქ ვკითხავთ, რადგან დროში ვარ შეზღუდული, მინდა რომ თქვენ გაერთიანოთ პასუხი. გამოცდილება რას აჩვენებს ასეთი ფორუმი მების და ასეთი გამოფენების და ასეთი ჰიბრიდული ფორმატების შედეგი რა შეიძლება იყოს, გარდა იმისა, რომ ადამიანები სხვადასხვა მხარის წარმომადგენლები ერთმანეთს შეხვდნენ და გაუზიარონ საკუთარი ხედვები საკუთარი ჭრილიდან? ძალიან დიდი მადლობა სოფო ამ კითხვისთვის, იმიტომ რომ ჩათვალეთ ზუსტად იმ მიზანს ემსახურება, რაც თქვენ ახლა ახსენეთ. რეალურად ჩვენ გვაქვს სერიოზული მოლოდინი იმასთან მიმართებაში, რომ ის კომპანიები, რომლებიც მონაწილეობენ და მე რამდენიმეს ჩამოვთვლი, დაახლოებით 200-მდე მარტო ფიზიკური პირი არის დარეგისტრირებული. რაც შეეხება კომპანიებს, დღესაც კი გრძელდება კომპანიათა რეგისტრაცია, იმიტომ რომ 4 ივლისამდე არსებობს ჯერ კიდევ დრო და ბუნებრივი აქტიურობენ. თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში რამდენიმე სატელეფონო ზარი მაინც შემოდის ჩემთან, თუ როგორ მოვახდინოთ რეგისტრაცია, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის პირველი, შეიძლება ითქვას, ფორუმი და ჩვენს რა თქმა უნდა ყველანაირად ვცდილობთ, რომ იყოს რა თქმა უნდა ესეთი საინტერესო, მნიშვნელოვანი და მიმზიდველი. და მიუხედავად იმისა, რომ პირველია, ძალიან დიდია დაინტერესება. ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ამ ქვეყანაში ენერგეტიკა. ხა რაც შეეხება თქვენს კითხვებს, ისეთი კომპანიები დარეგისტრირდნენ, რომელიც პირდაპირ ვიტყვი, რომ ჩვენთვის მოულოდნელი იყო, ტექნიკური ხასიათის კომპანიების კი არის დარეგისტრირებები, იტალიური კომპანიები, წარმოიდგინეთ, საერთაშორისო ტიპის კომპანიები, EDF-ი, საერთაშორისო გუშინას ფონდა, თქვათ, ჩართვა. დაახლოებით 18 ქვეყნიდან არის მიღებული, ასე ვთქვათ, განაცხადი, როგორც აზიური ქვეყნიდან, ასევე შეიძლება ითქვას სხვადასხვა ტიპის ქვეყნიდან, ევროპული ქვეყნიდანაც, იმისათვის, რომ მაქსიმალურად მოხდეს ჩართვა საერთაშორისო კომპანიების. მე მგონი ამ ხმაურის გამოც და დროის სიმცირის გამოც უნდა დაგემშვიდობოთ, მაია. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ და ჩვენ აუცილებლად მივადევნებთ თვალს ამ ფორუმს. ძალიან მაინტერესებს რა შედეგი დასრულდება. დიდი მადლობა ბატონ რესან გადაცემაში მონაწილეობისთვის და საინტერესო მიმოხილვ ჩვენი სტუმრები იყვნენ გრედას აღმასრულებელი დირექტორი მაია მელიქიძე და ექსპო ჯორჯიას დირექტორი რესან თითავა. ჩვენ კი განვაგრძობთ გადაცემას უკვე სხვა თემით. ფეხბურთის ციებცხელება გრძელდება და არამხოლოდ ფეხბურთის, ლუდებს შორისაც დიდი მარათონია გამართული. საფეხბურთო ლუდი ნატახტარი 24 ევროპულ ლუდ შორის მეოთხე ადგილზე გავიდა იმ შეჯიბრში, რომელიც LED Bible-ის ორგანიზებით მოიწყო. შეჯიბრში ყველა იმ ქვეყნის ლუდი მონაწილეობდა, რომელიც ევროპის ფეხბურთის ჩემპიონატზე ასპარეზობს. თითო ქვეყნიდან მხოლოდ ერთი ლუდის ბრენდი შეირჩა. საქართველოს ნატახტარი წარმოადგენდა, რომელიც, როგორც გითხარით, მეოთხე ადგილზე გავიდა. ქართული ლუდი, როგორც ვიზუალურად, ასევე გემური თვისებებითაც შეაფასეს და ამ მახასიათებლებით მან არაერთ ევროპულ ლუდს აჯობა. Hi, I'm Connor. And I'm Matt. And we're going to be tasting every single beer from every single country taking part in Euro 2024. We've got a Georgian Euro 2024 special, very kindly sent over by the brewery. So thank you to them. And it's a bottle, but we don't need a bottle cap. That's instantly a great shout. Natak Tari. Yeah. We're looking for coffee now. Brilliant though. Lovely that, isn't it? Lovely beer. Star of Brahman excites me least out of this group. I'd have to agree, to be fair. It's solid. It's solid. But everyone knows what you're getting. Right, we might have a genuine giant killing on our hands here. Georgia, you're going through. Once again, the minnow of Georgia.
Yeah, up against a continental giant in Stella Artois. The bottle, the Euros, the experience. You'll always have a place in our hearts, Big Logo. Somebody's got to take a place on the podium. No one likes a third and fourth place runners-up match, right? Georgia, you've done your country proud. Unbelievably well. Business Rustaviorze, ამით დასრულებულია გემშვიდობებით. Მომავალ კვირამდე თქვენ კიდართ Rustaviorze.